გამარჯობა მეგობრებო. ჩვენ დღევანდელი სასაუბრო თემა იქნება კადეტის სერტიფიკატები. მე დავიწყე სერტიფიკატების გაკეთება, დასრულებულიც კი მაქვს, ახლა სახლში მაქვს. შესაბამისად, რახან დავიწყე სერტიფიკატების გაკეთება, ვიფიქრე გადავიღებ ბლოგს, რომელიც უფრო თვალსაჩინო იქნება თქვენთვის, იმიტომ რომ მეც რამოდენიმე ჯერ დაგუგლე ინტერნეტში და ვერსად ვერ ვიპოვნე კონკრეტული ინფორმაცია, სად უნდა მიხვიდე, რა არის საჭირო და ასე შემდეგ კადეტის სერტიფიკატებისთვის. ამიტომ უფრო თვალსაჩინო იქნება თქვენთვის და უფრო ადვილად ახსაქმელი იქნება თუ რისთვის არის საჭირო, რა დრო დაგჭირდებათ და რა საფუძვები და სად უნდა მიხვიდეთ ამ სერტიფიკატების გასაკეთებლად. პირველ რიგში მოკლედ გეტყვით, რომ კადეტის სერტიფიკატები არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოს საზღვაო კანონმდებლობიდან გამომდინარე, როგორც ვიცი, ანუ სხვა ქვეყნებში როგორ არის, არ ვიცი, ყველა ბაკალავრის სტუდენტს აქვს 6 თვიანი პრაქტიკა მესამე კურსზე. მესამე კურსზე პრაქტიკის დრო გეძლება იქიდან გამომდინარე, რომ არის კრედიტების რაოდენობა, რომელიც უნდა შეასრულო ამ პრაქტიკის დროის გავლით. და STCW-ში თუ გადახედავთ, არის აღწერილი, რომ თუ მეზღვაურს უნდა რანგის ამაღლება, ყველა მეზღვაური პირველ ეტაპზე არის კადეტი. შესაბამისად, უნდა გაიარო 6-6 თვიანი პრაქტიკის დრო, რომ აიმაღლო და გახდე შემდეგ ანუ მეოთხე ინჟინერი, ანუ მესამე ოფიცერი ნავიგაციისა და მექანიკების სფეროში. შესაბამისად, პირველი ნაბიჯი არის კადეტობა. მე რახან მესამე კურსზე ვარ და მაქვს კადეტის პრაქტიკის დრო, გავაკეთე სერტიფიკატები, რადგან კი ვიცი, რომ ძალიან რთულია კადეტად წასვლა, მაგრამ მაინც მქონდეს. ახლა რაში მდგომარეობს კადეტის სერტიფიკატების გაკეთება? სერტიფიკატები არის დაახლოებით 4 წლიანი, 4 წელი აქვს ვადად. შენ შეგიძლია გააკეთო მესამე კურსზე და თუ იქნება ვაკანსია, წახვიდე მესამე კურსზე კადეტად, ან გააკეთო მეოთხე კურსის შემდეგ, როცა უნივერსიტეტს დაამთავრებ. მაგრამ მე გირჩევთ, რომ ყოველთვის ეცადოთ მესამე კურსზე წახვიდეთ, იმიტომ რომ კრედიტის ჩაკეთულებად და შემდეგ რანგის ამაღლება უფრო ადვილი იქნება. როცა მესამე კურსზე წახვალ, უკვე ნაცურავები გექნება, გამოცდილებაც გექნება დაგროვებული და ასე შემდეგ. და შემდეგ როცა დაამთავრებ უნივერსიტეტს, შემდეგ იწევს ერთი კონტრაქტის გაკეთება და როცა დაბრუნდები, განაახლებ სერტიფიკატებს და იქნები მეოთხე ინჟინერი ან მესამე ოფიცერი. მე გავაკეთე ტანკერის და მშრამტვირთზიდის სერტიფიკატები. ეს რაში მდგომარეობს? ანუ ყველა გემს აქვს შესაბამისი სერტიფიკატები. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე უფრო მირჩეულია ტანკერზე რო წავიდე, მაგრამ გავაკეთე ორივე, იმიტომ რომ თუ გავაკეთებდი ტანკერის სერტიფიკატებს, თუ გამოჩდებოდა ვაკანსია, ის იმედადაც ვარდ ყველა მეზღვაური, ვერ წავიდოდი შემდეგ სუხა კურსზე. მექნებოდა მარტო ტანკერის სერტიფიკატები და პირიქით ყოფილიყავი, იგივენაირად ვერ წავიდოდი ტანკერზე. შესაბამისად გავაკეთე ორივე. და განსხვავება რა არის? ანუ ტანკერსა და სუხაკურში არის პირველ რიგში გემის ტიპაჟი და უფრო პრიორიტეტული არის ტანკერზე წასვლა, იმიტომ რომ მეტი გამოცდილება, მეტი სიფრთხილე და ასე შემდეგ, მეტი მოთხოვნაც გაგაჩნია. და თუ წახვა დაუშვათ კადეტად მშრალტვირთმზიდზე და გახდები დაუშვათ მშრალტვირთმზიდზე მეოთხე ინჟინერი, კადეტად გიწევს მაინც ტანკერზე წასვლა. და თუ ტანკერზე წახვა კადეტად და იქნები დაუშვათ შემდეგ მეოთხე ინჟინერი, სუხაგრუზე ჩვეულებრივად მიდიხარ უფრო მეტი პერსპექტივით, უფრო მეტი გამოცდილებით და უფრო მოთხოვნადით. ამიტომ გირჩევთ, რომ ესადოთ უფრო ტანკერზე წახვიდეთ, მაგრამ თქვენი ნებაა, რომ ეს გესიამოვნოთ. შესაბამისად, ამ ვიდეოში არის ყველაფერი აღწერილი, თუ რა არის საჭირო სერტიფიკატებისთვის, სად უნდა მივიდეთ, დაახლოებით რა დაჭირდება და მოდით ჩაუჯდეთ, ნახოთ, ვისაც გაინტერესებს და თქვენთვის გადავიღე, შესაბამისად დააკვირდით და უფრო ცნობიერი იქნება თქვენი შეხედულებები სერტიფიკატებთან დაკავშირებით. ესე რომ მივდივარ ფიზიკის სახლში და გავარკვევთ რა, როგორ რანაირად იქნება. რომ უფრო დამწყებებს გავადვილოთ ეს საქმე. და ზებრაზე გადავალ, მედია ვინმე არ ამაგდებს. არა მეკაბოტებს. და ნოგარია. პირველ ნომერზე რო გეორი და გამასრო. აგარი ბედი გვაქვს. მაგრამ არა. არ მაგარი ამიტომ ვილა ჩაისვიც მეგო თუ ზამთარ შაფირებ საბუტელზე სიარულს. რაც შეეხება ეხა საბუტელს, ანუ მე როგორც ვიცი, სტუდენტები, რომლებიც აპირებენ საბუტების გაკეთებას,
საჭირო არის, რომ თუ წახვალთ საზღვაო თემაზე კადეტად, უნდა წახვიდეთ კადეტად. და ხდება ასეთი რაღაცეები, რომ ვიტები მიდიან მოტორისტებად და შემდეგ თვითონ რაღაცა საუბრობენ, რომ კადეტის წოდება ჩაუყავენ და ის ჩაეწლება და ასე შემდეგ. პრობლემა მოვიდა პირველი 10 და დაუძები და გავყვები პირველას. გავედი. ავედი მეგობრებო ავტობუსიდან და მივდივარ იუსტიციის სახლისკენ, შეიძლება გეცნოთ ეს ადგილი. ანუ რა მინდა გითხრას, ან კადეტი როგორი რაღაცა არის? ესე კადეტი, ანუ კადეტს აქვს ერთწლიანი პერიოდი იმისთვის, რომ ერთი წელი გავლოს მუშაობაში და შემდეგ აიმაღლოს საფეხური. ანუ ეს ყველაფერი არის დამოკიდებული უფროს არმეზე და კაპიტანზე, რომელსაც ექვემდებარებით. იმიტომ რომ შეიძლება მას შეუძლია მან წარუდგინოს კომპანიას დახასიათება და შეიძლება ერთი ცურვის შემდეგ გახდე მეოთხე მექანიკოსი ან მესამე ოფიცერი რა. შესაბამისად ფაკულტეტის მიხედვით. კადეტის შემთხვევაში რომ მიდიხარ გემზე, უფრო ხშირად ასე ხდება, იმიტომ რომ ვინაიდან და რადგანაც ვისაც ჩემს დავით არ ყავს ისეთი რანგიანი მეზღვაურები, რომლებიც დიდ მხარდაჭერას გაუკეთებენ, ვიწევს 6-6 თვიანი ცურვა. და რა შეიცავს 6 თვიანი ცურვა? 6 თვიანი ცურვა არის გემზე პრაქტიკის დრო, ხარ უბრალოდ მუშაც არ ახარ, ანუ არ ეხმარები არაფერი, უბრალოდ გემზე სწავლობ. პირველ 6 თვეს გადიხარ სწავლის პერიოდში, როცა მესამე კურსზე გადადიხარ და მეორე 6 თვე გიწევს მუშაობა, როდესაც გემზე ახვალ უშუალოდ სწავლის დამთავრების შემდეგ. ამ 6-6 თვიანი წოდების მოხდის შემდეგ გადადიხარ მეოთხე მექანიკოსად. ჩამოდიხარ, დახასიათებას რეკობრუკით ჩამოაქვს და შესაბამისად ამ დახასიათებით შეგიძლია გადააბარო და გახდე მეოთხე მექანიკოსი. კადეტობისთვის, რავი, მე მაგალითად ვსმენია ბევრი ასეთი ისტორია, რომ ვიჭები წასულან კადეტებად. როგორც ასეთი კადეტებად არიყვნენ წასულები, წასულები იყვნენ მატროსებად და მოტორისტებად. დაპირდნენ ასეთ რაღაცას, რომ ჩაგირყავთ კადეტის ან მატროსის წოდებას, თან იმუშავებ, ხელფას აიღებ და თან შენ საქმესაც გაიკეთებ და ხშირ შემთხვევაში ესე ხდებოდა, რომ გადააგდეს ეს ბიჭები, როცა წაიყვანეს იმ დაპირებით, რომ კადეტის წოდებას ჩაუწერდნენ, ჩაუწერეს მატროსის და მოტორისტის წოდება და საქმეს გაუფუჭდა. საქმის გაფუჭება რაში მდგომარეობს? ანუ რა, როდესაც კადეტი ხარ, საფეხურის ამაღლება გიწევს ამ ერთწლიანი წოდების მოხდის შემდეგ. და როცა მოტორისტად მიდიხარ, უნდა ისურაოს 3 წელი, რომ აიმაღლო მერე საფეხური. და როცა კადეტად წახვალ დაპირებით და ჩაგიწერენ მატროსის საბუთს ან მოტორისტის საბუთს, მერე 3 წელი უნდა იცურაო, 36 თვე. 36 თვე უნდა იცურაო იმისთვის, რომ საფეხური აიმაღლო. გახდე მეოთხე ინჟინერი ან მესამე ოფიცერი. ხო და ამისთვის გირჩევთ, რომ მაქსიმალურად უცხოდ კადეტად წახვიდეთ, არა მატროსებად იმ დაპირებით, რომ კადეტის წოდებას ჩაგიწერეთ. იმიტომ რომ საქმე გეწელებათ და საქართველოს ვითარებიდან გამომდინარე ეს 3 წელი 3 წლად 3 წლად რომ არის ნათქვამი 36 თვე ჩვენთან გადის დაახლოებით 5 წლამდე, იმიტომ რომ წელიწადში შეიძლება ერთი რეისი მაინც გავაკეთოთ. ეს ძალიან კარგი სიტუაციაში რა, კი ისიც და კი ხდება. აი მივედი უნივერსიტეტის სახლში და დაველოდები რიქს, ნახე რამდენი ხალხი არის შენს გარდა, ელოდება რიქს, დაველოდები რიქს და შევალ, ალბათ შევახსოვ და მე ვისაუბრებთ რა მოხდება შენ. ველოდები მეგობრებო, ცოტა ადრე მომიწია მოსვლა, შესაბამისად ჩემს რიქს ველოდები და გავიფინე გარეთ. ამ მომენტისთვის გეტყვით იმას, რომ რა არის დაუშვათ კადეტის მოვალეობა გემზე. კადეტის მოვალეობა გემზე არის შესწავლა გემის კონსტრუქციის, მექანიზმების დანიშნულების, მათი მოქმედების პრინციპი და ასე შემდეგ. ანუ გემზე ხარ როგორც მოსწავლე, შესაბამისად გევალება ამ საქმის კეთება.
რომ შეისწავლო სხვადასხვა მექანიზმები, ასევე ერთობის სხვადასხვა მოქმედებებში, ოპერაციებში, მაგრამ ოპერაციებში მნიშვნელოვანწილად შენ არ გეხება გადამწყვეტი მოვალეობები, არ გაქვს გადაწყვეტის რაღაცა უფლება, იმიტომ რომ ხარ მოსწავლე, შესაბამისად გექნება რაღაც მესამე და მეოთხე ხარისხოვანი საქმე, რაც შეეხება მოწმენდას, დახვეტვას, დალაგებას და ასე შემდეგ. ზოგიერთისგან გამიგონი ასეთი რაღაცა, რომ აი ეთაკილებათ ამ საქმის კეთება, არ უნდა შეგეზაროთ, არ უნდა შეგცხვეთ, არ უნდა გაგიწყდეთ რაღაცის დახვეტვა, იმიტომ რომ ეს თქვენზე აისახება ყველაფერი. რაც უფრო დაანახებ საკუთარ თავს მონდომებულად, იმ პიროვნებასთვის დაქვემდებარებაში ხართ, მით უფრო უკეთესი იქნება თქვენთვის, იმიტომ რომ მალე განვითარდებით თქვენს პროფესიაში. ანუ უშუალოდ გემზე კადეტის ვალდებულება არის შეისწავლოს გემი და გააკეთოს რაღაც მესამე და მეოთხე ხარისხოვანი საქმე, რასაც შეისწავლის დაწმენდო, დახვეწვა და დალაგება და ასე შემდეგ. მოახსენეთ, რასაც ფო არის. ძალიან მაგარი ეს ფო. შევიდეთ და ახლა ნახეთ აბა რა მოხდა. გაგვიშვეს მეორე სივრცეში, აი ჩვენ ნომერი. ან მაგარია. ახლა დავალებოთ რიქს. აქ მაინც სიტუაციოდ ვილად მაინც ვიქნებით. ესეთ მეგობრებო, ათ სამუშაო დღეში იქნება მზად. შესაბამისად მოგვიტანს ფოსტა. ღირებულება დაჭრა ჩემ შემთხვევაში 100 ლარი. შესაბამისად ამ ღირებულებაში შედის ფოსტის მოტანის ღირებულებაც. გადახდილი არის 100 ლარი შედის. მოგიტანს იმ მისამართზე, რომელსაც მიუთითებ. ბევრი პროცესი არ დასჭირებია, უბრალოდ შევედით, ჩვენი დარეგისტრირებული ნომერი ვაჩვენეთ რეცეფციონში პირველ რიგში, შემდეგ გადაგვიშვეს მოვლადესთან. თვითონ რაც იცის და ეხერხება ის საქმე გააკეთა, შემდეგ მივედით სალაროში, გადავიხადე ფული, იმიტომ რომ მე მქონდა ქეშად, თუ გექნებათ ბარათზე შეგიძლიათ იქვე მომსახურებ პიროვნებას და ვინც გემსახურებათ ამ საბუთის გაკეთებაში, იმასთან გადაიხადე. მეგობრებო, როგორც გითხარით, გამოვედი იუსტიციის სახლიდან და მივდივარ ტაბიძეზე. ტაბიძეზე, იმიტომ რომ იქ არის საზღვაო ჰოსპიტალი, როგორც ბათუმებმა ვიცით, ხოფაზე არის საზღვაო ჰოსპიტალი, რომელშიც აკეთებენ ყვითელას აცრას 20 ლარად. სულ რაღაც 20 ლარად. თქვენ ძალიან დიდი ხანი გიწევს როდინი, შესაბამისად ესეც იმ ფაქტებზე არის დამოკიდებული, რომ 20 ლარი ღირს და თითქმის ყველა მიდის და რიგები აქვს. არის სხვადასხვა ჰოსპიტალები, სადაც შეგიძლიათ გაიკეთოთ აცრა ძალიან მაღალ ფასებში. მე რახან არ მეჩქარება არ სად. ჩავეწერები რიგში, თუ დაემთხვევა ისე, რომ შესაბამის დროს დამირეკავენ მაგ ჰოსპიტალიდან, მივადა გავიკეთებ. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ დამჭირდება ცოტა სწრაფად აცრის გაკეთება, მიმართავ იმ ჰოსპიტალს, რომელიც ზვირ ღირს, მაგრამ სწრაფად აკეთებენ. ამით წავიდეთ, დაველოდოთ ავტობუსს და იქ როგორ რანაირად განვითარდება, ყველაფერს გეტყვით აუცილებლად. მოვიდა ავტობუსი, აუბრძანდები ახლა ავტობუსში და წავბრძანდები ტაბიძეზე. მეგობრებო, მოვედი ტაბიძეზე საზღვაო ჰოსპიტალში. ახლა შევალ და ნახოთ აბა რას გეტყვით. ჩვენებთ ახლა თან რომელ ადგილას არის ეს ჰოსპიტალი. აი ვინც იცის ხოლმე, მიახლოებული შეიძლება იცოდეს, აი უკან შეიძლება არის. ეს არის საზღვაო ჰოსპიტალი. დავიდეთ აბა. ამ საზღვაო ჰოსპიტალზე მქონდა საუბარი. შევალ ახლა საზღვაო ჰოსპიტალში და ნახოთ აბა რა შეგვიან. ჩავეწერები, იმედია ამ წელს მაინც მოგვიწევს აცრა. ლად ეგრეც არ არის, მაგრამ ძალიან იწელება ესე გამიგია და ვიწები იყვნენ ამოდები და შევიდეთ და ნახოთ აბა რა შეგვიდით. და მეორე სართულზე 27 ოთახში გაგუშვეს. ავიდეთ და ნახოთ რა. პირადობის ასლიო. პირადობის ასაუდან. და ჩავწერენ რიგში, შემდეგ მოგვიწევს ხოსა. იქნება ჩვენი რიგი. ახტობა. პირადობის ქსეროქსის გავაკეთე. თქვენ შეგიძლიათ იქონიოთ თან ახტობა პირადობის ქსეროქსი. რა აღიმოცვალოთ. და წარმოგიდგენთ 27 კაბინეტში. აი მეგობრებო, ეს კაბინეტი არის. აქაც დავტოვეთ ჩვენი მონაცემები. ახლა ნახოთ სხვა. გამოვედით, მეგობრებო. აი ეს კლინიკა არის.
შეგიძლიათ მოხვიდეთ თქვენს დატოვოთ მონაცემები და შესაბამისად დაგიკავშირდებით რა. ცოტა იწელება, მაგრამ ისიც არ ეჩქარება, იმისთვის კარგი პერიოდი არის და თქვენ შეგიძლიათ რომ სანამ საბუთებს დაიწყებთ, მანამდე დატოვოთ. იმიტომ რომ რაღაც ყვითელა რო გაიკეთო წინასწარ ან ადრე ან გვიან არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, შესაბამისად დაზღვეულები იქნებით და მე აღარ იმწვავებ და ზედმეტ თანხას აღარ გადაიღებ. ამიტომ თუ სერტიფიკატები ჯერ დაწყებული არ გაქვს, დატოვე თქვენი მონაცემები და დაგირეკავენ შემდეგ და დაემწვავა ბევრს აღარ იმწვავებ. მეგობრებო, ისევ ჯანმრთელობის ცნობისთვის მოვედი ისევ მეზღვაურთა ჰოსპიტალში. ვინ საზღვაო სასწავლებელ ანრის მიმართავს და აკეთებს ჯანმრთელობის ცნობას, მოუწევს საქმეს და სხვაგან სახდება და აკეთებენ, არ ვიცი, მაგრამ საზღვაო სასწავლებელი ანრი ვაკუშებს, ეგ ვიცი რა, დაახლოებით 105 ლარი ჯდება. სადუნე შევიდეთ და რომელ კაბინეტში ბაკასაც გეტყვით? ორი სართულზე 230 კაბინეტში ჯანმრთელობის ცნობა, დაახლოებით 105 ლარი ჯდება. მოიტანთა წარუდგინეთ უნივერსიტეტში. მეგობრებო, მოკლედ თუ ჯანმრთელობის ცნობის გაკეთება დაგჭირდებათ საზღვაო ჰოსპიტალს მიმართეთ ისევ დაახლოებით 105 ლარი ჯდება. მეორე სართულზე 250 კაბინეტში მე გავაკეთე, აი მის ად მაქვს. შესაბამისად ასეთი რაღაცა მითხრეს რომ ანუ ძირი რომელსაც გამოგატანენ არავის არ დაუტოვა, თვითონ ხონდეთ ხოლო ქსეროქსები დაუტოვეთ სხვას, ამიტომ ქსეროქსი გააკეთეთ და უნივერსიტეტში მოხდება ქსეროქსი დაუტოვეთ. დაახლოებით 2 წელი აქვს ვადა და რო დაგეკარგოთ მოგიწევთ თავიდან გაკეთება, ამიტომ ხონდეთ ქსეროქსი და აქსეროქსეთ ძირი თქვენ ხონდეთ და ქსეროქსი მიეცით იმას ვინც მოგწევს. ამიდიوار უნივერსიტეტში რო ჯანმრთელობის ცნობის ქსერო ასლი დაუტოვა ბიომეტრიულ პასპორტთან ერთად და შემდეგ მეტყვიან უნივერსიტეტში რა საჭირო საბუთი მექნება გასაკეთებელი. მოკლედ მეგობრებო, ვიყავი ანრიში, დაუტოვე ბიომეტრიული პასპორტი, ჯანმრთელობის ცნობა, 3-4 ფოტო და მოგცეს ანკეტა, სადაც ეწერა საგნები, რომლებსაც გავილებთ. ეს იყო პირადი გადარჩენა, უსაფრთხოება, ხანძართან ბრძოლა და პასუხის მგებლობები სხვადასხვა საქმეებზე. ახლობით ამ საგნებს გავივლით. სწავლის ღირებულება არც ისე ბევრი იყო, უბრალოდ არ შემიძლია დაუსახელო. თუ მსურველი იქნება, შეუძლია პირადი ინფორმაციას შეუწეროს და იქ გაუმხელ. და დაგვიკავშირდებიან სწავლის დაწყებაზე, თუ როგორ იქნება სასწავლო პროგრამა, ამ ყველაფერსაც გაგაგებინებ გაცილებით. მოკლედ მეგობრებო, როდესაც დაამთავრებს სწავლას სასწავლებელში, თეორიული მასალის შესწავლას, გამოგატანენ მიმართვას სასწავლებლიდან და საზღვაო სააგენტოში. წარუდგენთ ამ მიმართვას საზღვაო სასწავლებელში, ოღონდ თან იქონიეთ ასევე ჯანმრთელობის ქსერო ასლი, ბიომეტრიული პასპორტის ქსერო ასლი და უნივერსიტეტიდან ყოველივე შემთხვევაში გამოართვით კრედიტების რაოდენობა რა, რომ გაქვთ პრაქტიკის დრო და შესაბამისად გაქვთ უფლება რომ აიღოთ სერტიფიკატები რა, ყოველივე შემთხვევაში ესეც იქონიეთ. და რა თქმა უნდა, ყველაფრის ქსერო ასლი ქონდეთ და ქსერო ასლები დაუტოვეთ. ასევე თან იქონიეთ ასლარამდე, იმიტომ რომ მეზღვაურის პასპორტის დაბეჭდა დაახლოებით ჩდება 60 ლარი და ზევით და ერთი სერტიფიკატის დაბეჭდა 7 ლარი და ზევით რა. თან იქონიეთ თანხა, იმ შემთხვევაში თუ გინდა სერტიფიკატების საჩქარება, ამ შემთხვევაში მაინც გიწევთ თანხის გადახდა დაჩქარებისთვის და ისე გაწერილი დრო არის, რომელშიც ეტევით იმ თანხაში, რომელსაც გადაიხდით სერტიფიკატების დაბეჭდვისთვის და მეზღვაურის პასპორტისთვის რა. მოკლედ მეგობრებო, დავასრულე სერტიფიკატები, მე უკვე ხელში მაქვს, ამ პროცესებს დაახლოებით 1 თვე თვენახევარი დასჭირდა. შესაბამისად უფრო კარგი იქნება თუ წინასწარ დაიწყებთ, იმიტომ რომ მე აღარ გექნებათ საჩქარო მომენტი და თანხას აღარ გადაიხდით იმისთვის, რომ დააჩქაროთ ეს პროცესები და წინასწარ თუ დაიწყებთ ამ ყველაფერს. ხოლო ამ სერტიფიკატებს დაახლოებით 4-5 წელი აქვს ვადა.
იმისთვის რომ იცურაო გამოგადგება დაახლოებით 2 პრაქტიკის რო კადეც ანუ რა საქართველოს პირობებიდან გამომდინარე ვამბობ ამას. შესაბამისად თუ გავოვა და მე თავიდან გიწევთ განახლება იმ სტაჟით რომელზედაც აპირებთ სურვას რა ახან ახლა კადეტად მიდიხართ კადეტის სერტიფიკატები მე თუ წახვათ მეოთხე ან მესამე თანაშემწედ მოგიწევთ ამ თანაშემწეების საბუთების გაკეთება. მეგობრებო, მგონი საინტერესო აღმოჩნდა ჩვენი ვიდეო ვლოგი. ნუ ყოველ შემთხვევაში ვეცადე, რომ უფრო თვალსაჩინო ყოფილიყო ყველა მოქმედება თქვენთვის, ნუ ხარისხზე, ნუ დაუკონკრეტებით, რა თქმა უნდა. ახლა მინდა გაჩვენოთ ის სერტიფიკატები, რომლებიც და ის საბუთები, რომლებიც ამ პერიოდში შევიძინე და მაქვს მე პრაქტიკის დროისთვის გამზადებული. ეს არის პირველი მეზღვაურის პასპორტი, რომელშიც აღიწერება თქვენი მოქმედებები, გემსი ასვლა, ჩამოსვლა და ასე შემდეგ. ეს არის ბიომეტრიული პასპორტი, რომლითაც დავიწყეთ პირველად, საერთაშორისო პასპორტი, ანუ რომ მოხდეს თქვენი გადასვლა სხვადასხვა ქვეყნებში. ეს არის სერტიფიკატები, სერტიფიკატები, რომლებიც შევისწავლეთ თეორიულად სასწავლებელში, შემდეგ დაიბეჭდა, რომლებიც გვასწავლიან ჩვენ რაღაც შესაძლებლობებს, სოდნას, რომ როგორ უნდა მოვიქცეთ სახიფათო სიტუაციაში და ასე შემდეგ. ეს არის რეკორდბუქი. ანუ რეკორდბუქის დანიშნულება არის ის, რომ თქვენი ყოველივე მოქმედება გემზე, რასაც გააკეთებთ, ნუ მექანიკის შემთხვევაში რაღაცა ნაწილის დაშლა მოხდება, განახლება, გამოჩარხვა თუ ასე შემდეგ, ყველაფერი უნდა ჩაწეროს რეკორდბუქში, რადგან დახასიათება არის რეკორდბუქი. შესაბამისად ეს ყველაფერი რადგან იწერება და როცა საფეხურის გადაბარებას დააპირებთ, ამას წარუდგენთ და ეს მეტად აისახება თქვენზე, რომ გაქვთ გამოცდილება როგორც ასეთი დაფიქსირებული და ცოდნაც გექნებათ რა თქმა უნდა და უფრო დაგეხმარებათ. Ну, პირველ რიგში ძალიან ცირი არის ეს ინფორმაცია და მინდა გითხრათ, რომ თუ გემზე აპირებთ ასვლას პრაქტიკის დროით, ანუ კადეტად, გირჩევთ რომ წინას არ გადაამოწმოთ მონაცემები გემის, იმიტომ რომ ხშირად ხდება ასეთი რაღაც არამოწმებენ არც მონაცემებს, ადიან გემზე და ძველი ხდებათ, ან ადიან გემზე და ისეთი გემი ხდება, რომელიც კადეტის პერიოდს არ აღიქვავს, ანუ დაბალი ტონაჟობა გააჩნია, ან კილოვატობა, ანუ რასთან არის დაკავშირებული ეს კილოვატობა და ტონაჟობა. თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ STCW-ის მთავარ გვერდზე და წაიკითხავთ ყველა ინფორმაციას. მე პირადად რაც ნახე იქამ, გეტყვით იმას ამ კონკრეტულ შემთხვევაში. თუ უნდა მექანიკსო ჩაითვალოს პრაქტიკის დროს უყოფილად უნდა წავიდეს ისეთ გემზე, რომელსაც ქნავს 750 კილოვატი და მეტი. წინააღმდეგ შემთხვევაში რაც არ უნდა იცურავოს და როგორც არ უნდა იცურავოს, როგორც ასეთი ოფიციალურად არ ჩაითვლება, ექნება თავისი გამოცდილება და ეს გამოცდილება დარჩება მხოლოდ არა დაფიქსირებული დრო, იმიტომ რომ არ აღიქვავს კანონმდებლობა იმას, თუ გექნება 750 კილოვატზე ნაკლებ გემზე ნაცურავე პრაქტიკის დრო. და ნავიგაციის შემთხვევაში 500 გროს ტონაჟი. შესაბამისად უნდა წახვიდე ისეთ გემზე, თუ ნავიგაციის სტუდენტი ხარ, ისეთ გემზე უნდა წახვიდე პრაქტიკის დროის, რომელსაც იქნება 500 გროს ტონაჟი და მეტი. ხოლოდ ეს იყო კადეტის სერტიფიკატები. გისურვებთ წარმატებებს, თუ დაწყებული გაქვს სერტიფიკატების გაკეთება, ანუ თუ აპირებ, ან თუ ხარ მეზღვაური, არ აქვს მნიშვნელობა, ყოველივე შემთხვევაში გისურვებთ წარმატებებს და თუ რამე საინტერესო იქნება, აუცილებლად ასევე ამგვარი სახით გადავიღებ ვიდეოს, რომ თქვენთვისაც უფრო საინტერესო და მისაღები იყოს. წარმატებებს.